მოგესალმებით მეგობრებო, ამ ვიდეოში გაჩვენებთ თუ როგორ უნდა გავაკეთოთ P2P დეპოზიტი ბაიბიტზე PayPal-ის მეშვეობით. აუცილებლად უყურეთ ვიდეოს თავიდან ბოლომდე, ვინაიდან უამრავი დეტალი არის აქ გასათვალისწინებელი და არაფერი არ გამოგრჩეთ. სრულყოფილად უნდა გააკეთოთ ეს ოპერაციები. შევდივართ აი აქ Buy Crypto-ში. შემდეგ P2P trading-ს ვაწვევით. შემდეგ ჩვენ გვინდა ყიდვა და ვირჩევთ buy-ს. შემდგომ PayPal-ზე ზოგს აქვს დოლარში, აი ანგარიში, ზოგს აქვს ევროში. ჩემ შემთხვევაში არის ევრო და ამიტომ აი აქედან უნდა შევცვალო ჩემი ვალუტა და ავირჩიო აი ეს. ამის შემდგომ ვირჩევთ payment methods, გადახდის მეთოდს. ეს არის დაწყობილი ანბანის მიხედვით და ძალიან ადვილი არის ამის პოვნა. აქ არის ჩვენი PayPal-იც. აქ დავაკონფირმებთ. და აქ ამოგვიგდებს მომწოდებლებს, ასე რომ ვთქვათ, P2P ტრეიდერებს და მათ მიერ შემოთავაზებულ კურსს. გაითვალისწინეთ, რაც უფრო მაღლა არის პოზიცია, ანუ პირველი, ეს გვთავაზობს ყველაზე საუკეთესო კურსს. მეორე რაც უნდა გავითვალისწინოთ არის ტრანზაქციის ლიმიტები, მაგალითად ეს პიროვნება გვთავაზობს საუკეთესო კურსს, მაგრამ მინიმუმ მისგან უნდა ვიყიდოთ 50 ევროს ექვივალენტი USDT. ვინაიდან საჩვენებელი ვიდეო არის, მე შევიძენ ახლა 10 ევროს შესაბამის ან ექვივალენტი USDT-ს. გაითვალისწინეთ, თან ეს პიროვნება უკვე ონლაინ არის, შეგვიძლია პირდაპირ მივწეროთ, ანუ SMS-ის გაგზავნა ყველასთან შეგვიძლია, მაგრამ რადგან ონლაინ არის, მარტივად და სწრაფად გააკეთებს ტრანზაქციას. შემდეგ ვაწვევით ყიდვას. აქ ვწერთ თანხის რაოდენობას. ამ შემთხვევაში ჩავწერ 10 ევროს და ვაწვევით buy-ს. შემდეგ აქ გამოგვიჩნდება მონაცემები, გადავიხდით 10 ევროს და ჩაგვერიცხება 10 USDT. ვაწვევით შემდეგ Pay Now-ს, უკვე როცა ვაპირებთ ყიდვას და გამოგვიჩნდება მონაცემები, სადაც უნდა გადავრიცხოთ ეს 10 ევრო. უნდა გადაირიცხოს 10 ევრო. ეს არის მიმღების სახელი და გვარი, ეს არის მიმღების PayPal-ის იმეილი. დავაკოპირებთ PayPal-ის იმეილს. შემდეგ გადავდივართ PayPal-ის ანგარიშზე. აქ ვაწვევით send-ს და აქ ვაფეისტებთ იმ ადამიანის იმეილს, მომხმარებლის. აი აქ ამოვაგდო, მე გადანარიცხი მაქვს უკვე რამოდენიმეჯერ გავაკეთე P2P ტრანზაქცია და აუცილებლად აქ უნდა წავიკითხოთ. ესე იგი, აქ არის გაფრთხილება, როდესაც ჩვენ გავაკეთებთ ტრანზაქციას, აი ესეთი სიტყვები BTC ან USDT შესყიდვა, ასეთი კრიპტოსთან დაკავშირებული სიტყვები არ უნდა დავუწეროთ დანიშნულებაში. და უბრალოდ უნდა გადავრიცხოთ სტანდარტულად, აი მაგალითად ასე. აქ დავაწერ 10 ევროს. ანუ ეს ავტომატურად აკონვერტირებს მისი ძირითადი ვალუტა, ამ შემთხვევაში არის დოლარი. ამიტომ მე როცა ევროს გავაგზავნი, მას დაუკონვერტირებს და დაუჯდება დოლარი. ამიტომ აქედან უნდა შევცვალოთ, აი ესეც გასათვალისწინებელი არის და მივუთითოთ ევრო, რადგან ის აიღებს გაგზავნილ 10 ევროს სუფთად. აქედან მესიჯში არაფერი არ გვჭირდება საერთოდ. და გაითვალისწინეთ, უნდა მივუთითოთ friends and family. ანუ მეგობრები და ოჯახი, ანუ როგორც პირადი გადარიცხვა, private transfer-ი ასე გამოვა. ესე იგი, საბანკო ანგარიშიდან ჩავუმაჭრეს 10 ევროს, PayPal-ს საკომისიო არ მიაქვს და სუფთად გადაერიცხება 10 ევრო ამ პიროვნებას. დავაწვევი send-ს და გადაირიცხა უკვე done-ს მივცემ.
და ვაწვევი payment complete. ეხლა ველოდებით, როცა დაადასტურებს თვითონ ეს პიროვნება PayPal-ის მიერ მიღებულ თანხას, ჩვენ დაგვერიცხება 10 ტეძერი. აქედან შეგვიძლია მივწეროთ ჩატში. ყოველი შემთხვევისთვის ჩვენი დაზღვევა არის ის, რომ BYBIT, კონკრეტულად BYBIT, აქვს დაბლოკილი მისი ეს coin-ები, კრიპტოვალუტა, ტეძერი და არ დარიცხვის შემთხვევაში ჩვენ დაზღვეული ვართ იმით, რომ support-ს მივწერთ, 24 საათიანი support-ი არის. შეგვიძლია აქედან მივწეროთ, რომ ჩვენ გადავურიცხეთ მას თანხა, გავუგზავნოთ ამონაწერი, გავუგზავნოთ ქვითარი support-ს, რითიც დავამტკიცებთ, რომ ჩვენი მხრიდან გავაკეთეთ ტრანზაქცია და ვერ მივიღეთ მოწოდებლის, ანუ P2P ტრეიდერიდან თანხა და თვითონ support-ი ავტომატურად გადმოგვირიცხავს შესაბამის თანხას, რაც ჩვენ გვეკუთვნის. ეს არის P2P ტრეიდინგის, ესე ვთქვათ, შუამავალი რგოლი, რომელიც ნებისმიერ კრიპტო ბირჟაზე მუშაობს ასე. P2P ოპერაცია უკვე დასრულდა, აქ არის მონაცემები, complete უწერია. და ყველა მონაცემი არის აქ ასახული, თანხა, კურსი, payment მეთოდი, გადახდის მეთოდიც, PayPal-იც და დაახლოებით 2-3 წუთი დაჭირდა მაქსიმუმ. გადავალ ახლა მე საფულეში და ვნახავ ეს თანხა არის funding საფულეზე. ნებისმიერი P2P-ით შესრულებული ნებისმიერი ოპერაცია ჯდება funding საფულეზე. თუ გვინდა ჩვენ რაიმე coin-ის ყიდვა და შემდეგ გადარიცხვა, უნდა გავაკეთოთ ტრანსფერი და funding-იდან გადავიტანოთ spot ანგარიშზე. ან გადავიტანოთ დერივატივებზე, თუ გვინდა ფიუჩერსებზე ვაჭრობ, ან რისთვისაც გვინდა. ყოველი შემთხვევისთვის, როცა P2P-ს ვაკეთებთ და გაქეშებას ვაპირებთ, ამ შემთხვევაში უნდა გადმოვიტანოთ ისევ funding ანგარიშზე ეს ჩვენი თანხები. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი P2P ოპერაცია BYBIT-ზე დეპოზიტი PayPal-იდან 3 წუთიც არ დაჭირდა. აუცილებლად გაითვალისწინეთ ყველა დეტალი, რაზეც მაქვს ყურადღება გამახვილებული ამ ვიდეოში, რადგან სწორად და ზუსტად შეასრულოთ ესეთი ტიპის ოპერაციები. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, არხის გამოწერას არ დაგავიწყეთ, რადგან ხელი შეუწყოთ არხის განვითარებას და თუ კი გაქვთ სურვილი, რომ სხვა ტიპის ვიდეო გადავიღო, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში. მოკლედ წარმატებებს გისურვებთ მომავალ შეხვედრამდე.